გაზელიანი, ბესი კარველაძე გუნდის მთავარი მწვრთნელი. რაც შეეხება წალენჯიხას შემადგენლობას, 17 ნომრით სწორედ წალენჯიხელებმა დაიწყეს თამაშს, რაც შეხვედრა მიმდინარეობს. კარგი გადაცემა დარტყმა მოჩნდეს დაღლილობის კუთხით და ენერგიის განაწილების კუთხით. ახლა ლომიძე ქუსლით PSP-ს მცდელობების განეიტრალება და გაუჭირდა PSP-ს ახლა არის გახსნისა თამაშიდან ნამდვილად ჭირს ჯერჯერობით. სვანიძე აპირებს ჯარიმის შესრულებას. აქ ითხოვე ხელი თამაში დაფიქსირებას, როგორც ჯარიმა პრინციპში სწორედ მეათე ნომერმა შეასრულა, ძალიან კარგი შანსი PSP-ს დარტყმა და გაიხსნა როგორც ჯარიმა პრინციპში სწორედ მეათე ნომერმა შეასრულა, ძალიან კარგი შანსი PSP-ს დარტყმა და გაიხსნა როგორც ჯარიმა პრინციპში სწორედ მეათე ნომერმა შეასრულა, ძალიან კარგი შანსი PSP-ს დარტყმა და გაიხსნა თბილისს შორის 14 საათსა და 30 წუთზე და 17 საათზე არმიასა და New Vision ჯორჯიას შორის და იუჯი წალენჯიხას აქვს შანსი რომ ანგარიში თბილისს შორის 14 საათსა და 30 წუთზე და 17 საათზე არმიასა და New Vision ჯორჯიას შორის და იუჯი წალენჯიხას აქვს შანსი რომ ანგარიში თბილისს შორის 14 საათსა და 30 წუთზე და 17 საათზე არმიასა და New Vision ჯორჯიას შორის და იუჯი წალენჯიხას აქვს შანსი რომ ანგარიში გახდა იმისა რომ იუჯიმ ეს 16 წუთი პირველი გოლის პრინციპში სტანდარტულს მოყვა ამ შეხვედრაში. სვანიძემ ძალიან ძლიერად და მეშვიდე ნომერი მიუახლოვდა აქ საჯარიმოს და დამატებას თუ ითამაშებენ ახ წალენჯიხობის შემდეგ. აქ ძალიან კარგად ცდილობდა ღუნჯილია გასულიყო დასარტყმელ პოზიციაზე. არც ერთ შემთხვევაში არ დაინიშნა ჯარიმა, აქ ბუჯიაშვილმა ითამაშა. ექსეულიძე დარტყმა და ბუჯიაშვილმა გადა არცხნი თევზაძეა კვლავ ბურთით, მახვილი იყო კუთხეს, წუთში უკვე ზურაბ ღვინჯილიამ შეძლო ანგარიშის გათანაბრება, ლომიძის უძლიერესი დარტყმა და ფაქტობრივად ყველა გუნდს აქვს ის ამთვლელი. აქ არის ძალიან კარგი შანსი, ჯოლოხავამ და 19 საათსა და 30 წუთზე. სვანიძე აქტიურობს და ირღვევა თამაში. სწრაფ კონტრიერიშზე გადადის, პასია საჭირო, გაკეთდა და მერე ლომიძემ ჩაჭრა. გაითავისუფლა თავი დაარტყა, გადარჩა PSP-ს მოთამაშეები. გადარჩა იქ PSP. და ანგარიში უცვლელი დარჩა, ჩალიგავა, იუჯი გადარჩა იქ PSP. და ანგარიში უცვლელი დარჩა, ჩალიგავა, იუჯი გადარჩა იქ PSP. და ანგარიში უცვლელი დარჩა, ჩალიგავა, იუჯი რომ კიდევ უფრო საინტერესო ხდება შეხვედრა. აქ ირღვევა ღვინჯილია, არ არის ჯარიმა. სხვა კლუბიდან და ეს ყველაფერი ჯამში კიდევ ერთი შანსი დარტყმა. კიდევ ერთი შანსი დარტყმა. კიდევ ერთი შანსი დარტყმა. ლომაია მარცხნივი გადაიტანეს თამაში, სვანიძე დარტყმა და გადარჩა. სვანიძე, ცრუმოძრაობა დარტყმა და სვანიძემ შეძლო. სვანიძე, ცრუმოძრაობა დარტყმა და სვანიძემ შეძლო. სვანიძე, ცრუმოძრაობა დარტყმა და სვანიძემ შეძლო. სვანიძე ზუსტია ეს გადაცემა ლომიძე და ლომაია ზუსტია ეს გადაცემა ლუკა ჯოლოხავა მახვილია კუთხე თუმცა ზუსტი ამუშავოს ასრულებს აქ ჯოლოხავა მითამაშა ძალიან კარგად და კიდევ ერთი გოლის გატანის შანსი ძელს ხვდება ბურთი მერე ამუშავოს ასრულებს აქ ჯოლოხავა მითამაშა ძალიან კარგად და კიდევ ერთი გოლის გატანის შანსი ძელს ხვდება ბურთი მერე.